ცოდნა არის ესეთი რაღაც. თუ მუშაობს სადღაც საზღვარგარეთ რაღაც აუცილებლად იმუშავებს ჩვენთანაც. ჩვენ ზოგჯერ ჩამოვრჩებით, იმიტომ რომ ცოტა შორსა ვართ და ესეთი ახალი რაღაცები ცოტა გვიან შემოდის. და დარწმუნებული ვარ, რომ ის რაც საზღვარგარეთ ხდება ევროპაში ძირითადად და ამერიკაში, იგივე რაღაცები მოხდება საქართველოში. ამისთვის მზად უნდა ვიყოთ და უნდა მოვემზადოთ. ეს და შანსი არის გამოსაყენებელი და ხელიდან არ უნდა გავუშვათ. ამისთვის გვჭირდება უფრო მეტი ახალი ტალღა, ესე ვთქვათ, ტექნიკოსების, არა მარტო ტექნიკო მხატვრულ დეპარტამენტებშიაც, რომლებიც იმ ენაზე ილაპარაკებენ, რა ენაზეც ლაპარაკობენ, ვთქვათ, თვითონ ლაპარაკს ვგულისხმობ ამ ეგრეთ წოდებული paperwork-ი, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან კარგად ვიცოდეთ რაღაც გაკეთება, მაგრამ რახან ის ინდუსტრია შემოდის ჩვენთან, ჩვენ უნდა შეგვეძლოს ერთ ენაზე დალაპარაკება მათთან. მესმის ზოგიერთი ამბობს, რატომ უნდა ვისწავლოთ, იმიტომ რომ მოთხოვნა არ არის, მაგრამ მოთხოვნა რო გაჩნდება, ვისაც ეცოდინება, უკვე ლიდერებში იქნებიან. შესაბამისად უნდა მოემზადო ყოველთვის მომავლისთვის.